მიდესი მოწიწებით მივესალმები. ის უწმინდესობას მივესალმები საქართველოს პრეზიდენტს, მივესალმები პატივცემულ საზოგადოებას, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს არის გამორჩეული დღე ჩვენი ერის ისტორიაში. დღეს აღნიშნავთ ჩვენ ღვთისმშობლის წინხდომილობის დღეს. დღესვე აღევლინა ლოცვა ივერიის ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში. დღესვე ჩვენ აღნიშნავთ ანდრია მოციქულის დღეს და იმედის დღეს. მე მსურს ყველა ჩვენს მოქალაქეს და სრულიად საქართველოს მიულოცო ეს წინვალე დღესასწაული. და აქვე მინდა გითხრათ, რომ ამავე ტერიტორიაზე დაიწყება მშენებლობა კულტურულ საგანმანათლებლო მუზეუმისა, სადაც იქნება წარმოდგენილი ყველაზე სანუკვარი ჩვენი ეროვნული საგანძური და აქვე გაიხსნება სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი. კიდევ ერთხელ სურს სრულიად საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე. დიდი მადლობა.